მაშინ როდესაც სასტუმრო შერატონში მაღალი რანგის პოლიტიკოსები ორ მხრივ შეხვედრებს მართავდნენ, შენობის გარეთ სოციალური პრობლემების მქონე მოქალაქეები შეიკრიბნენ. Იპოთეკური სესხების მქონე მოქალაქეები ცოტა ხნის წინ აჭარის მთავრობის მიერ ამოქმედებული სპეციალური შეხავათიანი კრედიტის მიღების პროგრამით სარგებლობას ითხოვენ. Მოქალაქეები ამბობენ, რომ არჩილ ხაბაძესთან შეხვედრა რამდენჯერმე სცადეს, თუმცა უშედეგოდ. Დღეს მოვედით შერატონთან, ვიცოდით რომ იკრიბებოდა მთავრობა, გვინდოდა რომ ჩვენი ხმა მიგვეწვდინა. Არავინ არ შეხვდა დღეს ხვალს. თბილისში იმართება დიდი მასშტაბური აქცია, რომელზეც იქნება ჩასული ყველა რეგიონიდან იპოთეკის დაზარალებულები და მივდივართ ჩვენც. აქ ვერ ვნახეთ მთავრობა, ვერ ვნახეთ სამართალი, მივდივართ ჩვენი პოზიციის და ჩვენი ტკივილის გამოსახატავად. ჩვენ ვითხოვთ რომ ამ სიებში ეს გარანტიის წერილი ამ ხალხისთვისაც იყოს. მომხდარიყავით ჩვენ სიაში რა მოხდებოდა? ჩვენი ქონება შეემოწმებინა, შეგვიძლია გადახტა თუ არა? რატომ არ გვიდგას ეს მთავრობა გვერდით? რა შუაშია გამოყოფა? აჭარის მოსახლეობაში არ შევდივარ ჩვენ? რას ნიშნავს? კობულათელს უწერია რომ არ მაქვს ტურისტული, მაგრამ ქონება მაქვს დაკარგული და ხელი მოწერილი აქვს. როგორ შეიძლება ასეთი რაღაცა?